მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ეს წრიული ტარო, რომელიც გეტყვით თქვენ, რამდენად ახლოს ხართ წარმატებასთან, პირად საკითხებში, კარიერაში, ბიზნესში, ვინც გადის მკურნალობას, აგრეთვე თქვენს ჩანაფიქრთან, რაც გაქვთ თქვენ დაგეგმილი ცხოვრებაში. ვნახოთ, რამდენად ახლოს არის ეს პროცესები თქვენთან და რა თქმა უნდა, ეს გაწყობთ თქვენ, რომ გამარჯვებული იყოთ. ეს უნდა იყოს გამარჯვების პროცესი, ხო? ახლოს და არა დამარცხების. ვნახოთ, აბა, როგორი პროცესები ახლოვდება თქვენ ცხოვრებაში. პირველ რიგში მოდით პირად საკითხებზე შევიკითხოთ ტაროს. როგორი პროცესები გიახლოვდებათ და რა პროცესები მიმდინარეობს ახლა და როგორი პროცესი გიახლოვდებათ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირადი ურთიერთობა. ვინც ახლა მიყურებს მე. თქვენ უკვე იცით, რომ თქვენს პირად ურთიერთობაში ბევრი რაღაც წალქვეშა ისეთი დინებებია, ხო, საწინააღმდეგო დინებები. თითქოს პიროვნება დგას რაღაცა სიცრუეში, ტყუილებით, გართმევთ ენერგიას. გაქვთ თქვენ რაღაც ის იმედი, რაღაცნაირად დაალაგდება თქვენი ურთიერთობა, მაგრამ სიტუაციას აქ ხედავს ტარო, ცოტა რაღაც არაჯანსაღი სიტუაცია. ამ სიტუაციას ჭირდება გაცოცხლება, განახლება, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, გესმით? თითქოს ავადმყოფურია, არ არის ჯანსაღი სიტუაცია, იცით? ინფორმაცია, მეტი ლაპარაკი ჩანს, მეტი კონფლიქტი ჩანს თითქოს. აი, რაღაცნაირად ნეგატიურად არის დამოხტული ის სივრცე, ის გარემო, სადაც თქვენ იმყოფებით, თქვენ ორივე ერთად ქმნით რაღაც ნეგატიურ გარემოს. თუმცა იყო მიზიდულობა, მაგრამ ეხლა უკვე იმდენად აღარ არის, ვინაიდან აქ ამოვიდა აი ეს მიზიდულობის არგანი საერთოდ ამოტრიალებული. ვნახოთ, აბა, მომავალში რა ეშველება ეხლა ამ ურთიერთობას, რა მოდის თქვენთან ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ამ პიროვნების, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების უკუ ნაბიჯები. ადრე თუ დგამდა ნაბიჯებს თქვენი მისამართით, ეხლა მისი მუხტი, მისი ლტოლვა, აი ამ ურთიერთობის მიმართ, თქვენს მიმართ, აღარ არის ისეთი ლტოლვა. ნახეთ, გაინტერესებთ, ხო? ანუ ასეთ მდგომარეობაში რომ ყოფილიყო, მაშინ ვიტყოდი, რომ პირიქით, დგამს ნაბიჯებს, აქვს მუხტი, აქვს ხალისი, აქვს თქვენთან ლტოლვა და ასე შემდეგ, მაგრამ ამოვიდა აი ასე. ხო ხვდებით? ანუ საწინააღმდეგოდ იკითხება ეს, რომ არც მუხტი, არც ლტოლვა და არც ნაბიჯები. ვნახოთ, აბა, ეხლა რა განვითარება ექნება აი ამ ურთიერთობას. გაჩვენოთ? აი ბატონო, ახლოვდება აი ესეთი შინაარსის სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში და ეს თქვენ იცით უკვე ახლა. თქვენთვის ეს არ არის ახალი, ვინც ახლა მისმენს, მან იცის, რომ პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, რომელსაც ცდილობთ, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოთ, უკვე თითქმის გასვლაზე ფიქრობს, რომ დატოვოს ეს ურთიერთობა. ეს თქვენთვის არ არის ახალი და ნუიტყვით ახლა, რომ აი ტარომ რა მითხრა და როგორი მაშინა და ასე შემდეგ. თქვენ ამის მინიშნებები უკვე გაქვთ ახლა. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია ყველაზე არ რეზონირდება
ეს რეზონირდება იმ ადამიანებთან მიმართებაში, სადაც უკვე დაწყებულია ეს პროცესი. გეცმით? ეს პროცესი დაწყებულია, ანუ ჩანს ამ პიროვნების აშკარად გასვლა. ეხლა მე მინდა რომ თქვენი მომავალზე შეგეკითხოთ, ხო, თქვენს მომავალზე. იმიტომ რომ უნდა გასვლა, ვერ დავაკავებთ. ვისაც უნდა გასვლა, გავიდეს. სამყარო ალბათ ესე თვლის საჭიროდ, რომ უნდა ამ პიროვნებას თქვენგან გასვლა. ისევ თქვენს საკეთილდღეოდ დამიჯერეთ ყველაფერი, რაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს საკეთილდღეოდ ხდება. სამყაროს უყვარართ ჩვენ, სამყაროს ზრუნავს ჩვენს სულიერ და ფიზიკურ ჯანმრთელობაზე. სამყარო გვეგზავნის განსაცდელებს, რომ რაღაცა ვისწავლოთ, რაღაცა დავინახოთ, რაც გვაქვს სისუსტები, აი იმ სისუსტებზე მიგვანიშნებს, რომ ეს სუსტი მხარე გაქვს შენ და აი მე შენ გიგზავნე განსაცდელს, რომ დაინახო აი შენი სუსტი მხარე. და სწორედ აი ეს შემთხვევა, როცა თქვენ გამოგიგზავნეთ ეს პიროვნება, რომ თქვენ დაგენახათ საკუთარ თავში ეს თქვენი სისუსტე. კი ბატონო, ნახოთ მომავალი. ირაც აკითხებთან დაკავშირებით, მომავალი. რაც არის გასაშვები წარსულში, გაუშვით და ეხლა გადავდგათ ნაბიჯები მომავლისკენ. ნახოთ, მომავალი, თქვენი მომავალი. ანუ საუბრობთ წარმატებაზე, ბედნიერებაზე, რა გიახლოვდებათ. ნახოთ. რა გიახლოვდებათ. მამაკაცები მწერენ, რომ მარტო ქალები ხომ არ არიანო, ჩვენც ხო ვართო და ჩვენს გვეხებაო ეს რაზედაც საუბრობთო? იცით რა არის, იქიდან გამომდინარე, რომ არხის გამომწერები უმრავლესობა არიან ქალბატონები, საუბრობ სწორედ ქალბატონებისთვის, დიახ. მაშინ მამაკაცებო, იაქტიურეთ, მომწერეთ თქვენი შეკითხვები და აი იმ შეკითხვებზე ჩავწერ ვიდეოს თქვენთვის სპეციალურად. მამაკაცებისთვის მომწერეთ შეკითხვები, რაზე ჩავწერო ვიდეო. რაც შეეხება აი აქ მომავლიდან რა მოდის. მომავლიდან ეხლა ნახეთ რა ხდება, ქალბატონო. თქვენ გაძლიერებული ჩანხართ ყოველივე იმის შემდეგ, რაც მოხდება და რაზედაც ვისაუბრეთ. გაძლიერებული, დაბრძენებული, დაჭკვიანებული და ცოტა არ იყოს კი როგორ არა, ტკივილიანი ემოციები იყო ეს ყველაფერი ადამიანის დაკარგვასთან და თქვენი ცხოვრებიდან, ოდესღაც რო ქონდათ სიყვარული რაღაცა, ნუ აღარ არის ის სიყვარული. ამასთან დაკავშირებით კი ბატონო, გექნებათ ემოციები და გულისწყვეტა, მაგრამ ჩანხართ რაღაცნაირად გაძლიერებული, იცით, თითქოს ტვირთი მოიხსენით და იყო კიდევაც ეს ტვირთი. ანუ გაერკვიეთ საბოლოოდ, გაირკვა სიტუაცია და თქვენ განთავისუფლდით. თქვენ ჩანხართ გამართული წელში, დაბრძენებული, დაჭკვიანებული მენტალურად, ნახეთ და ნახავთ თქვენ როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება წარმატებისკენ, იმიტომ რომ ეს ზოგადად არის ქალური წარმატების არგანი. ქალური წარმატების, ქალური სიბრძნის, ქალური ბედიღბლის. აი ამის მერე ნახეთ, რადიკალურად შეიცვლება თქვენი ცხოვრება. ის ემოციები, ჭარბი ემოციები აღარ იქნება უკვე. აი რაც გქონდათ მაგალითად თავდავიწყებით შეყვარების, შეყვარება რო შეგეძლოთ, თავდავიწყებით შეყვარება და სხვაზე რომ არაფერზე აღარ ფიქრობდით, აი ეს ყველაფერი გადაფასდება, იცით, და აღარ დაუშვებთ შემდეგში. აღარ დაუშვებთ, რომ აი ასე ვიღაც შეგიყვარდეთ. ნახოთ რა მოდის ეხლა, რა მოდის აი ამ უკვე დაბრძენებული ქალბატონისთვის, რა მოდის მომავლიდან. მომავლიდან მოდის უფრო მეტი თავშეკავება და სამყარო გეუბნებათ, რომ დაკავდეთ უფრო მეტად შემოქმედებითად, თქვენი რაღაცა საქმიანობით. რაღაცა საქმე გაქვთ თქვენ, რაღაცა შეგიძლიათ, რაღაცა შეგიძლიათ რომ ჭკვიანურად წარმართოთ. ეხლა ამ ეტაპზე თქვენ აი ამ საქმიდან უფრო მეტ სიკეთეს მიიღებთ, ვიდრე პირადი საკითხებიდან, იცით? და გამარჯვებულიც გამოდიხართ. აქ ჩანხართ თქვენ როგორც სერიოზული. სურვილის ასრულება ჩანს, სურვილის ასრულება, მაგრამ
არა იმ პერიოდში, რომელ რა პერიოდშიც თქვენ უბრალოდ გეჩქარებათ. ეს არ იქნება ერთ თვეში, არც ორ თვეში. უბრალოდ ჯერ უნდა მოგიშუშდეთ რაღაც სულის ტკივილი, რაღაცაი კიდევ გეფიქრებათ წარსულზე, ჯერ უნდა მოშუშდეს ეს ყველაფერი და ნელა ნელა აი ამ სულის განკურნების მერე ჩანს უკვე თქვენი სურვილის ასრულება, მიღწევა. იმიტომ რომ აი რა კარგია, ნახეთ, დიდი წარმატება გელოდებათ. ეს თითქოს დამსახურებულად მოდის თქვენს ცხოვრებაში, ყოველივე იმის მერე, რაც გადაიტანეთ, რაც გადაიარეთ, რაც გამოსცადეთ ემოციურად, სულიერად. ეს არის ბონუსები სამყაროდან. თქვენ უნდა გიხაროდეთ აი ეს პროგრამა, რაც თქვენთვის გამოჩნდა. ნახეთ, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, ეს თქვენია ჩემო კარგო. ეს არის 10-იანის მონეტები, რომელშიც ჩანს უზარმაზარი წარმატება, როგორც პირად საკითხებში, ასე კარიერაში, ფინანსურად, ჯანმრთელობა და ყველაფერი მოიაზრება ამ ერთ არგანში. ცოტა არ იყოს ბევრისთვის ეს არგანი არის აი თავსაკარგვინებს ადამიანებს, რა მხრივ ვამბობთ, ამ პარტავნებაში შეიძლება ჩავარდეს ადამიანი, იმიტომ რომ იმდენად დიდი წარმატება, იმდენად დიდი კარგი რაღაცაა, გესმით? აი ასეთი ბედნიერების მიღების დროს ადამიანმა აუცილებლად მადლიერება უნდა წარმოთქვას სამყაროს მიმართ, აუცილებლად უნდა აი იგრძნოს ეს მადლიერება და ილაპარაკეთ ცოტა, ცოტა ილაპარაკეთ თქვენს აი სიკეთეზე. ეს არის თქვენი, თქვენ გიგზავნით სამყარო და ვინაიდან თქვენია, შეინახეთ ჩუმად, წყნარად, წყნარად და მოუფრთხილდით. ეცადეთ, რომ სტაბილურად, სტაბილურ მდგომარეობაში გადაიყვანოთ. აი ეს მდგომარეობა, აი ეს სიტუაცია სტაბილურ მდგომარეობაში და არ ილაპარაკოთ ბევრი, იმიტომ რომ შეიძლება ასე ბევრი მოშორნე ადამიანი გაიჩინოთ და მოშორნე ადამიანებს ძალიან ცუდი ენერგიის გამოსხივება შეუძლიათ. ასე რომ გეშინოდეთ ასეთი ადამიანებს და ასეთნაირად აიცილებთ თავიდან თქვენ, აი ამ ცოტა ლაპარაკით აიცილებთ თავიდან თქვენ მოშორნე ადამიანებიდან წამოსულ აი უარყოფით ენერგიების ტალღას, ასეთნაირად იქნებით დაცული. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ეხლა ვნახოთ კარიერაში რა მოდის თქვენს ცხოვრებაში კარიერული თვალსაზრისით. რა წარმატება, რა წარმატების ტალღა მოდის კარიერაში, საქმიანობაში? შევხედოთ. ბატონო, ძალიან კარგი არგანი ამოვიდა. შემიძლია მის მერე აღარც კი გავშალო. ნახეთ, რაღაც განვითარება ხდება, იცით? განვითარება, წინსვლა, დიდი ნაბიჯებით წინსვლა. ოღონდ რაღაცა დრო სჭირდება. დრო საფუძვლიანად ვითარდება თქვენი საქმიანობა, სადაც გაქვთ თქვენ ფარველობა მთავარ ანგელოზის მხრიდან. ფარველობა, დაცვა და აქ ჩანს კიდევ ემოციები, აი ემოციები, როგორ იცით, პოზიტიური ემოციები და ბევრი-ბევრი მრავლობითი წარმატებები ჩანს თქვენ. ნახეთ, მზე, ზისკენ მიმავალი გზა, რაღაც ახალი გზა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, ახალი გზა წარმატებისკენ. ეს რაც შეეხება წარმატებას, მოდით ეხლა შევხედოთ ჩვენ ჯანმრთელობას. ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ვინც გადის რაღაც მკურნალობას და როგორი წარმატება გექნება თქვენ აი ამ პროცედურები თუ რაც არის აი ამ მკურნალობის გზაზე, რა წარმატება გექნებათ, როგორ წარმატებით დამთავრდება აი ეს მკურნალობა, ჩათავდება მკურნალობა. ნახოთ, ფორტუნა, ბედი გიმართლებთ. დროულად რასაც მიაქცევთ ყურადღებას, ჩათვალეთ, რომ ყველაფერი უფრო თქვენ სასიკეთოდ წარიმართება. ამიტომ თუ თქვენ გაქვთ რამე პრობლემა ჯანმრთელობის,
მიაკითხეთ ექიმს, დროულად მიიღეთ ზომები, რომ თქვენ გაიმარჯოთ ამ ნუ რაღაცა თქვენს კონკრეტულ დაავადებაზე, თუ რაც არის. დროულად მიაკითხეთ ექიმს. არ გადაასწოთ სხვა დროისთვის. Და მოდით ახლა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რაც გაქვთ თქვენ ჩანამ, ყველას ჩვენ გვაქვს რაღაცა ჩანაფიქრი, ხო? რაღაცა ვიზუალიზაციის პრინციპით რაღაცას ყველას გვაქვს რაღაცა მიზანი. Და აი მიზანზე ვფიქრობთ. ზოგი კაცზე ფიქრობს, ზოგი რაღაცა აგარაკზე ფიქრობს. მე მაგალითად აგარაკი მინდა ძალიან. ძალიან მინდა. აი მაგალითად ცხეთაში, ცხედის ირგვლი რომელიღაცა სოფელში მინდა აგარაკი რაღაცა. ძალიან ჩემი ოცნებაა შეიძლება ითქვას. ხო, ვიღაცას კიდევ საზღვარგარეთ უნდა წასვლა. ვიღაცას რა, ვის რა, ვის რა, ხო? ოცნებები არის მრავალმხრივი. ვიღაცას ხელფასის მომატება უნდა. აი ვნახოთ ახლა თქვენს ოცნებას. რამდენად აქვს პერსპექტივა, რომ ხოსი შეისხას? რამდენად აქვს პერსპექტივა, რომ განხორციელდეს და ვიზუალიზაციაში აი რეალურად იქცეს, ვიზუალიზაციის პრინციპით გამატერიალიზდეს, ანუ ხორცი შეისხას, ხო? ვნახოთ აბა და აი ეს თქვენი ფიქრები და თქვენთან ერთად ჩემი ფიქრებიც, რომ ახდეს, რეალიზდეს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. რამდენად გვაქვს შანსები, აბა შევხედოთ და რა მოდის ჩვენთვის მომავლიდან. ესე იგი, ვსაუბრობ ჩვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივაზე. ნახოთ. უმოქმედობა ჩანს აქ, მაგრამ ეს წარსულში იძულებული გახდებით კი არა, უბრალოდ დააჩქარებთ რაღაცა პროცესებს, იმიტომ რომ თქვენ თუ ასე პასიურად იქნებით, უფრო სტაგნაცია. თქვენ თუ ასეთ პოზიციაში იქნებით, აი ასეთ სტაგნაციურ პოზიციაში, მაშინ გაიზრდება დრო, ხო, თქვენი მიზნის მიღწევისთვის. ამიტომ უნდა გააქტიურდეთ. ნახოთ, ამაზე ფიქრი ჩანს. ფიქრი, არ უნდა ამას მეტი ბევრი ფიქრი, აქტიურობა და მეტი არაფერი. აქტიურობა, აი უკვე ჩანს ნაბიჯების გადადგმა, კი ბატონო, პირველი მინიშნებები სიუხვის და ბარაქის, მადლობა ღმერთს, რაც მინდოდა. თან ბევრი კარტის ამოღებაც არ დამჭირვებია. ესე იგი, აქ იყო, კიდე ხელახლა წავიკითხავ, აქ იყო ხელისშემშლელი რაღაცა ფაქტორი, რომელიც ამოყირავებულია და ძალა დაკარგული. შემდეგ უკვე თქვენი ნოსტალგია, რომლიდანაც უკვე ნელ-ნელა გამოხვალთ, იმიტომ რომ თქვენ დაინახავთ, აი ასეთი ნოსტალგიით, ასეთი ფიქრებით და ასეთი სტაგნაციით, თქვენ უბრალოდ გააჭიანურებთ ამ სვლას, თქვენ ჩანაფიქრამდე გზას გააგრძელებთ და დროშიც გაიწელება, რა თქმა უნდა, და დროულად გვინდა, ხო, ყველაფერი ძალიან აჩქარებულია, დრო ძალიან არ ყოფნის დრო, ისე თენდება და ისე ღამდება, რომ აი ბევრ ამას ვერ ვასწრებთ. მე მგონი ხედავთ კიდევაც, რომ და ყველა ამბობს ამას, აღნიშნავს, რომ დრო აჩქარდა. და გვინდა, რომ რაღაც მოვესროთ ხო რაღაცას და ნახოთ სიცოცხლეშივე რაღაც ჩვენ შვილებთან ერთად, შვილიშვილებთან ერთად. ხო, და აი აქ ჩანს თქვენი ემოციები, თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი ნაბიჯები მკაფიოდ იმ მიზნისკენ, რომელიც თქვენ გაქვთ დასახული. ეხლა აქ არვაზოგადებ და არვაკონკრეტებ აქ რაზია, საით მიდის ეს. შეიძლება იყოს პარტნიორი, შეიძლება იყოს საქმიანობა, შეიძლება იყოს სამსახური, შეიძლება იყოს ქვეყნიდან გასვლის აი რაღაცა ჩანაფიქრი, შეიძლება იყოს იგივე, რაც მე მინდა, აგარაკის შეძენა მაგალითად, და აი ასე შემდეგ, ხო? აი თქვენი ჩანაფიქრი ვიზუალიზაციის პრინციპით, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, ხო? აი მისკენ მიდის თქვენი ნაბიჯები. უკვე ჩანს ეს გზა. და არ გაინტერესებთ, საით მიდის, აი ნახეთ საით მიდის, შემოკარგებო. 10-იანის მონეტები, ეს წეღანაც გაჩვენეთ, ეს არის დიდი წარმატება, ეს არის მართლაც სურვილების ასრულება უმაღლეს დონეზე. და თქვენ გაგახსენდებათ ეს ორი არკანი, როცა მოვა აი ეს, და როცა ასრულდება თქვენი სურვილები.
შეინახეთ ეს ორი არგანი, მეც შევინახავ თქვენთან ერთად. იმიტომ რომ მეც შავუთქვი. მეც შავუთქვი ჩემი ეს ოცნება, ჩემი სურვილი. და ღმერთმა ქნას რომ ასრულებულიყოს. ღმერთმა ქნას. აი ასეთნაირად შემოკარგებო, ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა ჩვენთვის. და ყველას აღსრულებოდეს ჩვენი ჩანაფიქრი. ყველას აღსრულებოდეს. ყოფილიყოს მშვიდობა, ჩვენს ოჯახებში ყოფილიყოს მშვიდობა, ჩვენს ქვეყანაში ყოფილიყოს მშვიდობა, ჩვენს პლანეტა დედამიწაზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ, და ლაიქეთ, ეს მოწონება აუცილებელია, იცით? აი, განსაკუთრებით როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, ასეთი ძვირფასი ინფორმაცია რომ მოდის, ხო? აუცილებლად უნდა გამოვხატოთ ჩვენი მადლიერება. დიდი მადლობა სამყაროს. დიდი მადლობა. თქვენ გამოხატეთ და ლაიქებით. ეს მოწონება აუცილებელია ტაროს მიმართ, თქვენთვის არის აუცილებელი, ჩემთვის როგორც ამოტივაციოთ. და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი, ვინაიდან YouTube-ის ადმინისტრაცია აი სწორედ თითოეულ ვიდეოს ამოწმებს და ამ თითოეულ ვიდეოს ღირებულებას, ესე იგი აფასებს მისი ლაიქების რაოდენობით. და დიდი მადლობელი ვიქნები თუ თქვენ დალაიქებთ და მოიწონებთ აი ამ ვიდეოს. მადლობა თქვენ. მადლობა. წინასწარ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით და ნუ გამოტოვებთ შანს, რომ თქვენც აი ასეთი ინფორმაცია ამოგივიდეთ. ასეთნაირად დროებით და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრაზე.